საზოგადოებაზე, რომ ამ ყველაფრის ცვლილება მოვითხოვოთ. მადლობა ელენე ხოშტარიას, ევროპული საქართველოს წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. გადმოვინაცვლებთ სტუდიაში თინა ხიდაშელია ჩვენთან ერთად, თავდაცვის ყოფილი მინისტრის საღამოშიდობისა. თინა, მადლობა რომ მოხვედით. გვიწევს კიდევ ერთხელ ანალიზი იმის, რაც ითქვა და გვიწევს იმიტომ მაყურებელსაც რომ ვუთხრა, რომ დღეს არის გუნდი ხელისუფლებაში, რომელშიც გადაწყვეტილებას იღებს კონკრეტული პირი, დიდი გავლენა აქვს გადაწყვეტილებებზე, ამიტომ საინტერესოა მისი ხედვები, მისი სურვილები. თავარი რა დაიჭირეთ თქვენ ამ საუბარში? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან ბევრი რამე ითქვა დღეს თელი დღის განმავლობაში და ნამდვილად არ მინდა რომ რაღაცა ჩავიხვიოთ ერთ-ერთ თემაზე ვილაპარაკოთ მუდმივად. მით უმეტეს რომ თვითონ ინტერვიუ ძალიან მოცულობითი იყო, უამრავ თემას შეეხო, უამრავი აქცენტი გაკეთდა და ძალიან ბევრი წამოწდენა იყო ამ ინტერვიუს დროს. ძალიან ბევრი შეუსაბამობა იყო ინტერვიუს სხვადასხვა ნაწილებს შორის. ჩემთვის ყველაზე უფრო საინტერესო, მაინც ალბათ და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი უფრო სწორედ ეს ნაწილები იყო, სადაც იცნობ რა ბიძინა ივანიშვილს მკვეთრად და ნათლად დაინახავ ბევრ ამეს დაბნეულობას, ჩამოუყალიბებლობას, არასიმტკიცეს ამ თუ იმ არგუმენტის განცხადების დროს. ყველაზე უფრო თამამი გახსნილი, აი ესეთი რო გაგეხსნება ხო იცით ინტერვიუს დროს და რო საუბრობ, იყო როცა ხეებზე ლაპარაკობდა, იმიტომ რომ ის რაც მან ილაპარაკა იმ ნაწილში იქ ის მყარად არის. რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობდა იმაზე, აი განსაკუთრებით ხუმრობაც გამოუვიდა, ხო, ნახეთ რომ აბა სააკაშვილის დროს ყოფილიყო თავის ხელით ჩამოატანებდნენ და თავის ხელით დაარღვევინებდნენო. ანუ იქ სადაც მყარად გრძნობდა თავს, იქ საკმაოდ ესეთი ღია იყო. მყარად გომაში თქვენ სიმართლის თქმას გულისხმობთ. ხო, ანუ ის ნაწილი, რომელზეც მან ისაუბრა, რამდენი გადაუხადა მესაკუთრეების ამხეების, როგორ ხდებოდა მთელი ამ პროცესის მენეჯმენტი, შედარება, რომელიც გააკეთა ესეთი სურვილი რომ გასჩენო და პრეზიდენტს 2012 წლამდელ პრეზიდენტს მასში რა მოხდებოდა? კი, ამაში ის აბსოლუტურად 100%-იანი მართალი იყო და ეს გამოჩნდა კიდევაც ინტერვიუს ამ ნაწილში მისი გახსნილობით იხუმრა კიდევაც ძალიან ღია იყო. ბევრგან გახსოვთ ბრუნო აერია, სიტყვა ვერ იპოვა, ეს იმაში ხდება, როდესაც დაძაბული ხარ, არ ხარ დარწმუნებული საკუთარ არგუმენტებში. არა, ფსიქოლოგიური პორტრეტი არის, მე ხო ვიცი მასთან კამათის დროს, საუბრების დროს, დებატების დროს, როდის უჭირდა ხოლმე არგუმენტებით და როცა უჭირდა არგუმენტებით, მაშინ რა ტიპის პრობლემა უჩნდებოდა ხოლმე. ამიტომ მე ყველაზე მეტად შემაშფოთა სწორედ ამ ნაწილმა, იმიტომ რომ მე დავინახე და მან ეს თქვა კიდევაც არც დაუმალავს, რამოდენიმეჯერ სხვადასხვა ნაწილში ინტერვიუსი. მე მქონდა გასა რომ ის უფრო მეტად თავის გუნდის წევრებს ელაპარაკებოდა ვიდრე ვინმე სხვა დანარჩენს, ანუ ინტერვიუს უდიდესი ნაწილი სწორედ საკუთარი ქართული ოცნების სხვადასხვა დაჯგუფებების წარმომადგენლებთან დიალოგს შეალია, ასე ვთქვათ. მან ბევრჯერ თქვა რომ არავინ აღარ ეიმედება. ეს არ არის კარგი, იმიტომ რომ იმის მიუხედავად, რასაც არ უნდა ვფიქრობდეთ ჩვენ ამ დღევანდელ მმართველობაზე ქვეყნის, ქართული ოცნება არის ხელისუფლების სათავეში. ეს ადამიანი არის ქართული ოცნების თავმჯდომარე. შესაბამისად, მინიმუმ 20-20-მდე, ანუ მორიგ საპარლამენტო არჩევნებამდე, მორიგ პოლიტიკურ ცვლილებამდე, რომელიც ქვეყანაში სწორედ საპარლამენტო არჩევნებით ხდება, ეს ადამიანები არიან ამ ქვეყნის ხელისუფალნი. ამიტომ სულაც არ არის კარგი და სასიამოვნო, როდესაც პარტიის თავმჯდომარე საკუთარ გუნდზე ასეთ ტონალობაში საუბრობს, რომ მას ნდობა დაკარგული აქვს, რომ არავის აღარ ეიმედება და ერთადერთი კაცი, რომელიც მას ეიმედება, თვითონ ის არის. ეს ძალიან სახიფათო ტენდენციაა და ჩემთვის ყველაზე ბევრი სიკეთე თქვა მან ბევრი კარგი სიტყვა თქვა. თუმცა განსაკუთრებით დამაჯერებელი იყო ის ნაწილი, როდესაც ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება რკინიგზის ხელმძღვანელმა გააკეთაო. ამაზე როცა საუბრობ, რა თქმა უნდა, ეს არადამაჯერებელი იყო და რა თქმა უნდა, ბახტაძესთვის მას კრედიტი უნდა გაეცა და მან ეს კრედიტი გუშინ გასცა. და ძალიან ბევრი კარგი სიტყვა თქვა მასზე, ბევრი იმედი დაუკავშირა მას, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეთ რომ 2013 წელს ბიძინა ივანიშვილი წავიდა. იმის მიუხედავად, როგორი იყო განწყობები გუნდში, მის პარტიაში, კოალიციაში, საზოგადოებაში, არავინ დედამიწის ზურგზე ამ ქვეყანაში არ იყო მომხრე იმის, რომ ბიძინა ივანიშვილი მაშინ პოლიტიკურად წასულიყო, მაგრამ წავიდა, იმიტომ რომ მაშინ მას ეიმედებოდა ის ადამიანები, ვინც დატოვა. სწორი იყო, არ იყო სწორი, ეს მეორე საკითხია, გაუმართლეს, არ გაუმართლეს მეორე საკითხია. მაგრამ დღეს
ჩვენ ვნახეთ გუშინ უფრო სწორედ ადამიანი, რომელმაც ღიად გითხრა, რომ აღარავინ აღარ ეიმედება, ამიტომ მინიმუმ 12 წლით აქ არის. ეს ძალიან ცუდია. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ეს სააკაშვილს არ უთქვამს, მიუხედავად იმისა, რომ არ მან მხოლოდ 20-30 არ ახსენა, მან 12 წელიც ბევრჯერ ახსენა, მან თქვა, რომ აი 12 წელში ამას გავაკეთებთ, აი 12 წელი ამისთვის გჭირდება, 12 წელი ეს ათვლის წერტილი ქონდა და ასე საუბრობდა. არ ვიცი, შეიძლება ის 24 წელიც იყოს ხელისუფლებაში ეს მოსახლეობის და ამორჩევლის გადასაწყვეტია, მაგრამ თავისთავად ეს დამოკიდებულება განწყობა, რომელიც ჩვენ გუშინ დავინახეთ მისგან, არ იყო ძალიან დამაიმედებელი ამორჩევლის. თქვენ მიიღეთ ისე, რომ მას უნდა ეს, აი ეკაბესელი მაგალითად ამბობდა ჩვენი გაცემსწრებელ ნაწილში, რომ ეს განსაკუთრებული სურვილი მისი არ ყოფილა. ნუ ახლა ჩვენ ვიცით დასაბამიდან და დღემდე რომ მას ეს არ უნდოდა. ის ყოველთვის ამბობდა რომ მას პოლიტიკაში ყოფნა არ უნდოდა, რომ ის იძულებული გახდა პოლიტიკაში მოსულიყო. როგორ ფიქრობთ თქვენ? ერთი წელი უფრო მარტივი გასაძლები იყო მით უმეტეს 12-დან 13-მდე. ისეთ არის ის ერთი წელი, როდესაც იყო პრემიერ-მინისტრი, თუ იმ წელს გულისხმობთ და არა 2011 წელს, პრემიერ-მინისტრობის ერთი წელი იყო მისი პირდაპირი ფორმალური, პროცედურული პასუხისმგებლობის წელი. და ასეთი ტიპის პასუხისმგებლობას, ასეთი ტიპის პოლიტიკურ ლიდერობას მან მეტი ვერ გაუძლო, კი ბატონო, ეს ჩვენ ყველა ვნახეთ. აი ისეთი ტიპის ლიდერობისთვის, როგორიც მან დღეს გუშინ შემოგთავაზა, ეს სიახლეა, რა თქმა უნდა და ჩვენ არ ვიცით ის რამდენად არის მზად ამისთვის თუ არა. ბევრი რამე თქვა გუშინ ისეთი, რაც მე პირადად როგორც ერთ ადამიანს ხიფათის განცდას უფრო მიმძაფრებს, ვიდრე მიმსუბუქებს. ჩვენ გუშინ ვნახეთ, რომ მას უკვე განსხვავებით 2011 და 12 წლებისგან მას ეშინია დემოკრატიის. მთელი ეს საუბარი იმაზე, აი ყველაზე არადამაჯერებელი სადაც იყო ბატონი ივანიშვილი, იყო იმ ნაწილებში, როცა ამბობდა, რომ დემოკრატიამ გაასწრო ეკონომიკას და რაღაცის თქმას ცდილობდა. მან იცის ძალიან კარგად, რომ მან არ უნდა თქვას, რომ ეხლა დემოკრატიამ ცოტა ხანს უნდა მოიცადოს, სანამ ეკონომიკა წამოეწევა. თუმცა რაღაც 15 ჯერ ინტერვიუში იმის გამეორება, რომ აი ხალხო, ეს რა დაგვემართა, ხო, დემოკრატია მოუძებნეთი მოგვივიდა, თან ამბობდა, რომ იცი ხალხი აბსოლუტურად მე ამაში ერთი წამით ეჭვი არ მეპარება, რომ საუბარი იმაზე, რომ ხალხი მშიერია, მაგრამ ყველაფრის თქმის უფლება აქვს, ანუ დემოკრატიის და ყველაფრის უფლება აქვს შორის ტოლობის ნიშნის დასმა, რაც აბსოლუტური აბსურდია და ესე არ არის, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდი გზავნილია საზოგადოებისთვის. საუბარი იმაზე, რომ დედამიწის ზურგზე აი არავის ესე არ დამართნია და ვაიმე ეს ჩვენ დაგვემართა, ხაზგასმა იმაზე, რომ ეხლა აი ზუსტად იმიტომ, რომ დემოკრატიამ გაასწრო ეკონომიკას და რომ ღარიბი ხალხი მოწყვლადია, ეს სიტყვაც ბევრჯერ ახსენა და ადვილად манипуლირებადია. ამიტომ სტაბილურობის შენარჩუნებისთვის რაღაცების გაკეთება გვჭირდება, ოღონდ ისევ და ისევ, მან იცის რომ არ უნდა თქვას, რომ დემოკრატია უნდა გავაჩეროთ, ხო? ეს არის ძალიან სახიფათო ტენდენცია. ეს არ არის კარგის მაჩვენებელი. ნუ აი ძალიან ბევრი შეუსაბამო იყო. უამრავი მაგალითი შემეძლო გითხრათ. მაგალითად ის ამბობდა, რომ რამდენჯერმე თქვა დღეს ნიუსებშიც ვნახე, ჰედლაინებად იყო გამოტანილი, რომ მე ძალიან მიყვარს პარტია ქართული ოცნება, მაგრამ ჩემი ქვეყანა ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია, ხო? ბევრჯერ გავუშვა ამას ხალხს. მე გულწრფელად ვამბობ, ხა იმის მიუხედავად ოპოზიციაში ვარ თუ სად ვარ, ან რა განწყობებით ვარ პოლიტიკურად, რა განწყობები მაქვს დღეს, ერთი წამით ეჭვი არ მეპარება იმაში, რომ გულწრფელად ადამიანურად მას ნამდვილად ქვეყნისთვის გული შესდგება, მაგრამ პოლიტიკაში ის დაბრუნდა დამანეს გუშინ თვითონ სიტყვით თქვა, იმიტომ რომ გადაერჩინა პარტია ქართული ოცნება და არა იმიტომ რომ გადაერჩინა ქვეყანა. მან სიტყვით თქვა, რომ პოლიტიკაში იმიტომ დაბრუნდა, რომ გიორგი კვირიკაშვილი, რომელიც პრობლემას ქმნიდა გუნდში ერთიანობისთვის და ნუ ბევრი ფრაზა შეგვიძლია გავიხსენოთ, ამ პრობლემის დასახასიათებლად, რომელიც მან გამოიყენა, აი მის გასაშვებად დაბრუნდა პოლიტიკაში და არა ქვეყნის გადასარჩენად, ხო? ამიტომ აი ეს წამოწდენები თუ გნებავთ ესე დავარქვათ, უფრო მეტის დამრავლის მთქმელი იყო, ვიდრე დაალაგებული ტექსტები, წინასწარ დაწერილი შეკითხვები, რომელიც აუცილებლად უნდა დასმულიყო და რომელზეც მას პასუხის გაცემა რაღაცის გამო საჭიროდ ჩათვალა, ნაკლებად მნიშვნელოვანი იყო. რატო ვამბობ მე ამას? ხა ვინმეს რომ თავი შეურაცხყოფილად არ იგრძნოს, ან საზოგადოებრივ მაუწყებელმა ან მაკაცინცაძემ, მე ვერ დავიჯერებ მაკაცინცაძეს, იმდენი წელია ვიცნობ, რომ ვერ დავიჯერებ, რომ აი ამ ინტერვიუს დროს მას არც კი გაახსენდა სასამართლოში პრობლემები. ამას ვერ დავიჯერებ უბრალოდ.
ამიტომ ვარ, როდესაც ასეთი ტიპის კითხვები არ ისმევა, ამიტომ ვარ დარწმუნებული, რომ ყველა კითხვა წინასწარ იყო სწორედ ბიძინაევანიშვილის მიერ განსაზღვრული, რა თემებზე უნდა და მას ლაპარაკი. და ჩემთვის განსაკუთრებით შემაშფოთებელია პირველი ნაწილი, რომ დავასრულო ამ პასუხის. იყო კითხვა, რომელიც დაიცვა იმის შესახებ, რომ რატომ არ გიცავთ თქვენი გუნდი ბატონო ბიძინა. აი გამოჩნდა ყველაზე კარგად, მან საჭიროდ ჩათვალა ამ თემაზე ლაპარაკი. კითხვების ფორმულირება მას ჭირდებოდა ამ თემაზე საუბარი. ამას თქვა ეს, რომ ეს პრობლემა დაინახა მანაც. კი. მას აუცილებლად ასეთი ფორმატის არსებობდა. და მას უნდოდა რომ ამ თემაზე საჯაროდ ელაპარაკა. მას ჭირდებოდა ამ კითხვაზე პასუხი გაეცვა და ეს პასუხი დაეწყო წინადადებით, რომლითაც დაიწყო, რომ არავინ არ ეიმედება გუნდში, რომელიცაც შეუძლია პასუხის გაცემა ოპოზიციის ბრალდებით. ეს გუნდი არ გამოირჩევა დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხით. არა, ამიტომ არა. რა შეესაქმე? არა, მე ვფიქრობ თქვენ ახლა რადიოში უსმენდი და ვის თან დასვით ეს შეკითხვა აბსოლუტურად აი 100%-ით მან დავარმეს თქვენი კითხვის პათოსთან ვარ, როდესაც კითხეთ რომ დამოუკიდებლობის ხარისხში კი არ არის პრობლემა. პრობლემა არის იმაში, რომ ის ვერ ხედავს რესურსს ამ ადამიანებში და ის არის ერთადერთი რესურსი. არ მახსოვს ვის კითხეთ, მაგრამ პირდაპირ ესე კითხეთ, რომ აი კაც კითხეთ მე მგონი, რომ აი ეს რესურსი, რომელიც რამდენჯერმე ხო, ფინანსური არა. თუ გონებრივი, თუ ნებისმიერი სახის. დობის პოლიტიკური რესურსი, რომელიც მას ჭარბინდობა აღარ უხსენებს. დიახ, ეს მეც აღვნიშნე. ეს სიტყვა ჩანაცვლებულია სხვა ტიპის ნდობით. დიახ, ჭარბინდობა მას აღარ უხსენებია. საზოგადოების გარკვეული ნაწილის ნდობა ასე. ჭკვიანი მაინც არის იქ, რომელმაც უთხრა, რომ ამაზე აღარ უნდა ილაპარაკოს. დიახ. თუმცა ალბათ მანაც ჩათვალა რომ ხო, რა თქმა უნდა. ჩემი აზრით ზუსტად ეს არის გასაღები ყველაფრის, რომ თავის გუნდს მაინც კი არ უთხრა, რომ ვიღაც ძალიან დამოუკიდებელია და გაექცევა ამ ტიპის შიშები არ აქვს. არა, მან თავის გუნდს გუშინ უთხრა, რომ უჩემოთ არაფერი არ ახართ. ჩემი აზრით, ეხლა ძალიან გულწრფელი რომ ვიყო, სუპერ შეურაცხყოფილი ვიქნებოდი მე რო დღეს ქართულ ოცნებაში ვიყო ამ ინტერვიუს მერე. ეს იყო საკუთარი გუნდის უკიდურესად შეურაცხყოფილი ინტერვიუ, სადაც ყველაფერი გააკეთა ბიძინაევანიშვილმა თავისი გუნდის წევრების დაკნინებისთვის ხაზგასაცმელად. და იმის სათქმელად მათთვის, რომ მე ვარ აქ უფროსი. და მე ვარ ერთადერთი წყარო და რესურსი, რომელიც თქვენ კიდე გადაგარჩენთ. სანამ მე საჭიროდ ჩავთვლი რომ უნდა გადაგარჩინო. აი, მან მაინტერესებს თქვენი აღქმა, შეძლო და დაასაბუთა ის რომ ის არ ეღეოდა. არა, პირიქით მას არც იმ ფონზე რომ მან თქვა რომ კვირიკაშვილი არ მიდიოდა მე რომ არ დაუბრუნებულიყავი. ანუ რაღაცა ტელეფონზე არ პასუხობდა. არ მიპასუხებდა თქვა. ხო, ძალიან საჭირო მეჩვენება რომ კვირიკაშვილის ტელეფონზე არ. თუმცა თან თქვა რომ ყოველთვიურად ჰქონდა კონტაქტი ბანკების თემაზე. მე თქვა რომ მხოლოდ ამ თემაზე ჰქონდა კონტაქტი. თუმცა მანამდე თქვა რომ დიდი ხანია კონტაქტი არ ქონია. მე ცოტა დავიბენია. მისი სხვა ინტერვიუ, სადაც მან თქვა რომ მე ყოველდღიურ საუბელაპარაკები ქუმსიშვილსო. ანუ თუ ამ დუეტზე ვსაუბრობთ, ვთქვათ, ეხლა ხო ეს არის ახალი მოდაა, რომ კვირიკაშვილი ქუმსიშვილი იყვნენ ქვეყნის დამანგრევლები და დანარჩენი ყველა ფრთებით იყო წარმოდგენილი მთავრობაში და შესაბამისად მას თვითონ აქვს ნათქვამი, რომ მე თუ რამე მჭირდება ქუმსიშვილს ურეკავ. შეგვიძლია გავიხსენოთ მისი ერთ-ერთი წინასაარჩევნო აი ეს ბევრი ინტერვიუების რომ გასცემდა ხოლმე სტუდიაში. ჟურნალისტებთან ერთად რომ ატარებდა შეხვედრებს, მაშინ აქვს ნათქვამი. ამიტომ ეხლა თუ საერთოდ მის ძველ ინტერვიუებს შევადარებთ, რა თქმა უნდა, საერთოდ აცდენილია გუშინდელი ინტერვიუ, მაგალითად, ყველაზე საუკეთესო ნათელი მაგალითია, როცა საკონსტიტუციო უმრავლესობაზე ილაპარაკა, ხო, გვახსოვს ხო ფრაზა, რომელიც თქვა, რომ აი ევროპას ეველურება საკონსტიტუციო უმრავლესობა ამასობას ჩვენ ყველას გვახსოვს, რომ მთელი საარჩევნო კამპანია ჩაატარა ბიძინა ივანიშვილმა პირადად, არა გიორგი კვირიკაშვილმა ვინმე სხვა, არამედ ბიძინა ივანიშვილმა პირადად, სწორედ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოთხოვნით ქართველი ამორჩევლისგან. იმიტომ რომ რაღაც ისეთი გადაწყვეტილებები ქონდათ მისაღები, რომელსაც სხვა პოლიტიკურ ძალებთან კონსენსუსის ძიებაში ვერ მიაღწევდა. ზუსტად ესე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, აი დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, რამდენიმე წელიწადში ჩვენ მოვისმენთ ბიძინა ივანიშვილის მორიგ ინტერვიუს, სადაც ის იტყვის, რომ ევროპას ან კიდევ ვინმეს ამერიკას ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს ძალიან ეველურება პარტიის თავმჯდომარის ჩარევა პოლიტიკურ პროცესში და მერე წავა პარტიის თავმჯდომარეობიდან. მაგრამ მან გითხრა რომ დიდხანს არ წავა. ხო, არა, ეს გითხრა, მაგრამ სწორედ ამას გეუბნებით, რომ ასე ზუსტად გვეტყვის, რომ რაღაც რამდენიმე წლის შემდეგ, როდესაც აღმოჩნდება, რომ ეს მისი ტაქტიკა თუ სტრატეგია არ ვიცი რომელიც გქონდათ ის დავარქვათ მორიგჯერზე არ ამართლებს იტყვის რომ აი ვიღაცას ეველურება იმიტომ რომ ეს ნამდვილად ეველურება მომდგომარეობაა არსად
არსად მე შემიძლია უთხრა ბატონ ბიძინას, არ ვიცი მისი მრჩეველი იურისტები მას რა შეუბნებიან, ძალიან სამწუხარო იყო რომ დღეს პარლამენტის პირველმა ვიცე-სპიკერმა კი თქვა რომ ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავია, მან თქვა რომ რომელ არაფორმალურ მმართველობაზე მელაპარაკებით, როდესაც ადამიანი პარტიის თავმჯდომარეაო, არსად დედამიწის ზურგზე არც ერთ დემოკრატიაში პარტიის თავმჯდომარეები პოლიტიკური პროცესის ნაწილი არ არიან. თუ ისინი არ არიან პრემიერ-მინისტრები. პარტიებს ყავთ ორი ტიპის თავმჯდომარეები, პარტიის ლიდერები, რომლებიც პრემიერ-მინისტრები ხდებიან გამარჯვების შემთხვევაში და ტექნიკური თავმჯდომარეები, რომლებიც ტექნიკური პარტიის ლოჯისტიკური საკითხებით არიან დაკავებული. აი, რაც შეეხება თინა თემა ისა რომ რჩება უბრალოდ რომ დავუსრულოთ, ის რჩება იმ არაფორმალური ლიდერის ნიშაში, რომელიც მას ჰქონდა განსაზღვრული, იმის მიუხედავად დღეს მან ფორმალურად პრემიერის ხედვები თუნდაც ყველაზე მძიმე თემაზე, რაც საზოგადოებას აწუხებს ბანკებზე აცდება მის ხედვას, ის ყოველთვის წავა სახლში. ანუ ყოველთვის უნდა იყოს დომინანტი ის ხედვა, რაც ისტორია ის არის უალტერნატივო ლიდერი ქართული ოცნების. ჩვენ შეიძლება ვიდეოთ რამდენია დღეს ქართული ოცნების რეიტინგი, აი დღეს ძალიან პოპულარული იყო Facebook-ში, მაგალითად ინფორმაცია იმაზე, რამდენმა კაცმა უყურა გუშინ საზოგადოებრივ მაუწყებელზე მის ინტერვიუს, როგორი იყო ყურებადობის წილი სხვა ტელევიზიებში იმავე დროს მიმდინარე გადაცემებთან. ამაზე შეგვიძლია ვიდეოთ რამდენიც გნებავთ, მაგრამ იმ პარტიაში მას რომ ალტერნატივა არ ყავს, ამაზე ხო არ დავუთ არავინ. მე მგონი ხარც ერთ სერიოზული და გონიერი ადამიანი ამაზე არ იდაობს, რომ ის არის ერთმნიშვნელოვნად ესაუბროთ ვერც იქნება თუ კი პროცესი ასე წავა. ხო, ერთ-ერთი ლიდერი იმ პარტიის ამიტომ გაუგებარია სახელი დაარქვა ლიდერის სხვა ადამიანს, როდესაც ის გვერდში. რაც შეეხება ბანკებს, თქვენი აზრით, ბანკების ასე ხშირი ხსენება გულწრფელი ღელვა იმის გამო, რაც მართლაც ჭარბალიანობის გამო ქვეყანაში არსებობს, თუ აქ პარალელურ რეჟიმში, როდესაც მამუკა ხაზარაძის ასეთი ხშირი ხსენება, აქ რაღაცა ტიპის პოლიტიკურ საფრთხეზეა, ასევე დიდი ფინანსური რესურსის პოლიტიკურ საფრთხეზე ბიძინა ივანიშვილის მხრიდან სპეციფიკში მოაზრება. მე ვიცი ის, რომ საქართველოს სამწუხაროდ ისეთი ქვეყანაა, სადაც პოლიტიკური პროცესი დიდწილად უსაფრთხოების სამსახურების ხელშია. და ილუზაქსილი პროკურატურა ვითარება გვაქვს მუდმივად. ამიტომ მე არ ველოდები, რომ რაიმე ტიპის პოლიტიკური პრობლემის მატარებელი შეიძლება გახდეს მისთვის რომელიმე ბიზნესმენი ქვეყანაში, ეს მამუკა ხაზარაძე იქნება თუ ვინმე სხვა. ბანკებთან და ეს არის თემა, რომელიც მე არ ვიცი, მე არასოდეს არ შევსწრები ვარ ამ ტიპის საუბარს ქართულ ოცნებაში, არც თავრობაში ყოფნის დროს. ამიტომ ნამდვილად არ ვიცი რა ტიპის საუბრები იყო ხაზარაძესთან, ან ტიბისისთან, ან საქართველოს ბანკთან დაკავშირებით მასა და პრემიერ-მინისტრს შორის. მაგრამ ერთი რამე რაც ვიცი ზუსტად და რაზეც ჩვენ ძალიან ბევრი გვისაუბრია, არის ის, რომ ჭარბვალიანობის თემა არ გაჩენილა დღეს, ანუ ეს არ გაჩნდა შარშან ოქტომბერში, რომელიც მან დაასახელა როგორც რაღაც წყალგამყოფი თარიღი. ჭარბვალიანობის თემა გასაგებია რომ იზრდება, მაგრამ ეს თემა სახეზე იყო 2013-ში, 2014-ში საარჩევნო კამპანიის დროს საუბრობდით ჩვენ ამაზე. როდესაც მას თავად ბიძინა ივანიშვილს აქვს ბანკი, ყველაზე მარტივი ინსტრუმენტი ამ თემის დარეგულირების იყო მისი ბანკის საშუალებით. მას შეეძლო ბაზარზე ისეთი ტიპის თუ ამისურვილი ქონდა, რა თქმა უნდა, თავისი ბანკის საშუალებით ისეთი ტიპის ჩარევა განეხორციელებინა, რომელიც იძულებულს გახდიდა ყველა სხვა დანარჩენ ბანკს, რომ კონკურენციაში რომ არ დამარცხებულიყვნენ და საერთოდ არ გამქრალიყვნენ ბაზრიდან, სხვა ტიპის საბანკო პოლიტიკა ეწარმოებინათ. მე ვეთანხმები მას, რომ სახელმწიფოს როლი ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, მაგრამ კატეგორიულად არ ვიზიარებ იმას, რომ ყველაფერი დედამიწის ზურგზე სახელმწიფოს რეგულაციით უნდა დარეგულირდეს. სოციალური პასუხისმგებლობა ბიზნესის არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შემადგენელი დემოკრატიული საზოგადოების. როდესაც გაქვს ბანკი, ხარ ასეთი მასშტაბის ბიზნესმენი, ამ პასუხისმგებლობას, მათ შორის სოციალურ ბიზნეს პასუხისმგებლობასაც ვერ უნდა გაურბოდე ნორმალურ ქვეყანაში. ამიტომ მასზე ამ შემთხვევაში, როგორც ქართულ ბანკის ერთადერთ მესაკუთრეზე, ზუსტად ისეთივეა პასუხისმგებლობა, როგორც მამუკა ხაზარაძეზე, ან არ ვიცი ვინ არის საქართველოს ბანკი თავადზე, ხო თუ არ ვწდები, როგორც საქართველოს ბანკის თავადზე გილაური. როგორც მე ვიცი, თუმცა მეც შევა არ ვარ კომპეტენტური ამ საკითხში.
როგორც გილაურზე. ამიტომ აბსოლუტურად გაუგებარია ჩემთვის ეს ისე როგორც ახლა UNICEF-ის კვლევის გამო არ განთავისუფლებია არავის გიორგი კვირიკაშვილი თანამდებობიდან და ეს ყველამ ძალიან კარგად თვითონ გუშინაც ძალიან კარგად გამოჩნდა, იმიტომ რომ როდესაც მან თვითონ თქვა გუშინ რომ ოქტომბერში შედგა ეს საუბარი და ოქტომბერში დაიხურათ მაგახსოვთ ჩვენ აი აქ ამ ეთერებში არის თქვენთან დიანასთან ვიღაცასთან ამ ტელევიზიაში სხვა ტელევიზიაში ძირითადად მე აღარ დავდივარ როდესაც საუბრობდით ბატონი გახარიას და ბახტაძის თავრობაში შეყვანაზე, მაშინ სწორედ ეს ვთქვით, რომ ეს ორი ადამიანი იმიტომ გაჩნდა თავრობაში, რომ კვირიკაშვილი მიდის. მაშინ გავილანძღეთ სრულიად ქართული ოცნების დიდიან პატარიანად ყველა წარმომადგენლის მიერ, რომლებიც ამბობდნენ ერთხმაში, რომ კვირიკაშვილი იყო ერთადერთი ლიდერი. კვირიკაშვილმა გითხრა, რომ ეს ნადრევი სრულიები და კვირიკაშვილმა გახსოვდა ჭილყვავებზე ილაპარაკა. დღემდე მაინტერესებს ვინ იგულისხმება ამ ჭილყვავებში, მაინც და მაინც. მოდით აი ბოლო კითხვას დავსვევ საპრეზიდენტო არჩევნებისთვის გათავისუფლებული სივრცე. ეს რა ტიპის გულუხმობა ქართული ოცნების მხრიდან აქ არის ვერსია რომ სალომე ზურაბიშვილი იქნება ის კანდიდატი ვინც გავა ქართული ოცნების მხარდაჭერით და ძალისხმევით და არ მიდის ქართული ოცნების ვთქვათ პოლიტიკური სურვილები მაგრამ ფაქტია რომ რაღაცა ტიპის გადაწყვეტილება არის უკვე მიღებული რომ საკუთარი კანდიდატი არ ყავდეთ ეს რატომ ხო მან თქვა რომ ეს გადაწყვეტილება არ არის მიღებული ამიტომ თუმცა ის თქვა რომ ის თავად ამ გადაწყვეტილებას უჭერს ხარსაც უნდა ვივარაუდოთ რომ ან ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და უბრალოდ ოფიციალურ გამოცხადებამდე არ გვითხრა, ან შეიძლება მორიგი დემოკრატიის იმიტაცია მივიღოთ და უცბად ხვალ ქართულ ოცნებად თქვას, რომ მიუხედავად მისი ლიდერის აზრისა, აი იმსჯელეს და გადაწყვიტეს, რომ ლიდერს არ გაყვნენ და სხვა გადაწყვეტილება მიიღეს, რომ არ ველოდები, მაგრამ შეიძლება ეს რამეც მოხდეს და ამით დაგვიმტკიცონ, რომ ბიზნაევიანიშვილი ივანიშვილის აზრები არ არის ერთ-ერთი აზრები. ეს ევროპელებს არ მოსწონთ ეს ქვეტექსტი არის აქ თავარი? თუ სხვა პრობლემას ვფიქრობ რომ მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ბიზნეს ივანიშვილმა გიორგი მარგველაშვილთან დაპირისპირებაში იპოვა კომფორტი. მან დანიშნა მტერი როგორც რაღაცა ბევრი პრობლემის მიზეზი. ეს მტერი პერიოდულად იცვლება ხოლმე, აი ხა ამ წუთას კვირიკაშვილია ესე მტრად დანიშნული, მაგრამ სხვადასხვა დროს სხვადასხვა ადამიანებს დანიშნავს ხოლმე მტრად. და მე ამაში პოულობს კმაყოფილებას რომ ამ მტერს ებრძვის. ალასანია იყო ესეთი მტერი, მე 2016 არჩევნების დროს უსუფაშვილი იყო ესეთი მტერი. ნუ მარგველაშვილი რაღაც რადგან სულ პრეზიდენტია, სულ გაზდევდა ამ მტრობაში. შემდეგ კვირიკაშვილი იყო, გახდა ახლა ესეთი მტერი. მე ვფიქრობ რომ ესეთი ნუ იცით რა არის სააკაშვილი ჩემი აზრით მისთვის ყველაზე დიდი მოკავშირეა. მე ხა პოლიტიკურად ვსაუბრობ და არა აპიროვნულად მას რა განცდები აქვს სააკაშვილის მიმართ. ყველაზე დიდი მოკავშირე ივანიშვილის არის და პირიქითაც ერთმანეთს ყველაზე დიდი მოკავშირეები ეს ორი ადამიანი არიან ქართულ პოლიტიკურ სფეროში. ამიტომ ჩემი აზრით მისი ეს განწყობა დაიბადა იმის გამო რომ მას არ აწყობს, მას ჭირდება პრეზიდენტს არ აქვს ეს უფლებამოსილებები, რომ რეალურად რაღაც პოლიტიკის განხორციელებაში ფუნდამენტური პრობლემა შეუქმნას ქართული ოცნების საკონსტიტუციო უმრავლესობას, სანამ ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა სტაბილური და შეკრულია. თუ ესე აღარ იქნება, მე რა თქმა უნდა სხვა ვითარება გვაქვს. ამიტომ თუ იქნება პრეზიდენტი, რომელიც აი ამ დემოკრატიის გაფორმებაში გამოდგება, რატომაც არა. მე ვფიქრობ რომ აქ უფრო მეტად აი ამ ტიპის კომფორტის ძებნა, ვიდრე ის რომ ეხა იქ ვიღაცა ევროპაში ან ამერიკაში შეწუხდა და ამისთვის ანგარიშის გაწევა დავიწყეთ. მაინც არაფერს ცulis და იყოს ხო, ცulis თუ აღარ არის საკონსტიტუციო უმრავლესობა. ანუ თუ პრეზიდენტი, აი ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი. თუ პრეზიდენტი ხდება ისეთი ადამიანი, რომელიც თავისი პერსონის გამო, პროფესიონალიზმის, კომპეტენციის, მისდამინდობის, დიალოგის უნარის, რა ვიცი მე რაც გნებავთ, ხო? იმ ტიპის უნარჩვევების მატარებელია, რომ მან შეძლო ერთგვარი კონსოლიდაცია საკუთარი და შესაბამისად ქვეყნის იმ დღის წესრიგის გარშემო, რომელთაც ის საპრეზიდენტო კამპანიას ჩაატარებს, მას შესაძლებელია საპარლამენტო უმრავლესობას პრობლემა შეექმნას და რეალურად საკონსტიტუციო უმრავლესობას გულისხმობს და რეალურად პრეზიდენტი გახდეს მოთამაშე კონსტიტუციური თვალსაზრისითაც, არა მხოლოდ პოლიტიკური წარმომადგენლობითი თვალსაზრისით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ არის რომ ვერ იღებენ ამ გადაწყვეტილებას ეს ადამიანი, აი ხალხი რომელიც მან გუშინ ჩამოთვალა
ну განსაკუთრებით რამდენიმე მათ შორის იყო კლასიკური მაგალითი იმის, რომ ვერასოდეს იმათ გარშემო ვერ მოხდება ამ ტიპის კონსოლიდაცია და შესაბამისად არც არანაირი საფრთხე არ იარსებობს. მაგრამ თუ ჩვენ მივიღეთ რეალურად პრეზიდენტი, რომელიც მოახერხებს დიალოგის ფორმატში ქვეყანაში პოლიტიკური ცხოვრების გადაყვანას, ნაცვლად კონფრონტაციული და რაღაცა ერთმანეთზე დაგეშილი ძაღლების ფორმატიდან, მაშინ შეიძლება სრულიად სხვა ტიპის ვითარება. ჩვენ ფინალში ვართ, გავანალიზეთ ის თქვენთან ერთად რა თქვა ივანიშვილმა, მან გუნდს უთხრა, როგორც თქვით, მთავარი სათქმელი აგვიხსნა, რატომ წავიდა გაუშვა კვირიკაშვილი, რა გეგმები აქვს სამომავლოდ, ესეც გვითხრა, თუმცა როდესაც მან თქვა, რომ რაღაცებს უმალავდნენ, რომ მან არ იცოდა, რომ ქვეყანაში იყო გაჭირება და სიღარიბის ასეთი მაღალი მაჩვენებელი, ეს მას სავარაუდოდ პასუხისმგებლობასაც აკისრებს, ხომ, რომ ამიერიდან ამ მიმართულებით სოლიდური ნაბიჯები უნდა გადაიდას. თან ეს ძალიან შესაძლებელია, თუ ეს არ იცოდა, მაშინ ბანკებს რატო ერჩოდა? აი ხო და მარტივი კითხვაა. ერთის მხრივ თქვა მან, რომ კვირიკაშვილმა მხოლოდ ამ თემაზე ქონდა ურთიერთობა მთელი ამ 2 წლინახევრის განმავლობაში. ყოველთვის ურეკავდიო? დიახ, მეორეს მხრივ თქვა, რომ იუნისეფის კვლევამ იგი დაშოკა. იუნისეფის კვლევა იყო გაზაფხულზე. დიახ, და მან თქვა, რომ დაუმალეს ის მთავარი კვლევა, სადაც იყო ძალიან მძიმე შედეგები. მაგრამ ახლა მან იცის ეს ყველაფერი უკვე. ესე იგი 2014 წლის დეკემბრიდან მოყოლებული იყო ბატონი კვირიკაშვილი პრემიერი. მან თქვა, რომ ყოველთვის ურეკავდა და ბანკებთან დაკავშირებით მორიგ ჯერზე აწუხებდა და ეკითხებოდა აბა გიორგი რაშვები, აბა გიორგი რაშვები. 2014 წლიდან მოყოლებული. ოქტომბერში 2017 წლისო მორჩაო ჩვენ შორის ყველაფერი და იუნისეფის კვლევა აგერ რამდენიმე კვირის წინ იყო. და მაშინ გაიგო როგორი სიღარიბეა თურმე ქვეყანაში და მანამდე რასაც ოქტომბერში რატო დაამთავრა კვირიკაშვილთან მაშინ ურთიერთობა. ჩაკითხები ჭირდებოდა აშკარად პასუხს. ხო, მაგრამ ეს ჩაკითხები სცენარში არ ეწერა მაგას და ამიტომ აღარ. მადლობა თინა ხიდაშვილს, რომელიც ჩვენ კითხვებს პასუხობდა. ჩვენ დაგვჭა კიდევ ერთი ბლოკი.